გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. როგორც იცით, გადარბენებზე ვიმყოფები და ყველაფერს ისე როგორც ადრე მქონდა პერიოდი, გამეცა პასუხი მოვლენებზე ვერ ვახერხებ, მაგრამ ეხლა ბევრი ცუდი ამბები ხდება და საშინელი ტრაგედია მოხდა. Ager ქართლში, რომელსაც ავიცი ახლა ტრაგედია უგმიროთ არ ქვია ამ ყველაფერს და არ მინდა რა მოვლენაზე ზუსტად ლაპარაკი, იმიტომ რომ გარკვევის პროცესში ვიმყოფებით ამ ყველაფრის, თუ იქ რეალურად რაც მოხდა. დანარჩენს კი რა შეეხება, რომ ბიჭო, ის რომ რუსეთი ოკუპანტია, ის რომ რუსეთი დამპყრობელია, ის რომ რუსეთს კავკასიაში თავისი ინტერესები გააჩნია, ეს მე-19 საუკუნიდან არის ცნობილი და ახალი არაფერი არ მომხდარა. Არაფერი არ მომხდარა. იქ ახლა რაც მოხდა ადგილზე დეტალურად, მაგას გავარკვევთ ახლა ჩვენ პატარა ხანში და გაგეგებიებთ ყველას, მაგრამ იქ ახალი არაფერი არ მომხდარა. ყველამ კარგად იცის, რომ საოკუპაციო ზოლი არსებობს, საოკუპაციო ზოლს იქეთ დგას შეიარაღებული ადამიანი, თუ იმ საოკუპაციო ზოლს გადახვალ, გესურიან, მოკლავე, დაგჭრიან და ეს იქნება და ეს იქნება. ეს ახალი არა, უბრალოდ რუსია საქმე იცით ხალხო. Ამდენი ხანი იმ ადგილზე მონასტერი იყო, სალოცავი იყო, ყველაფერი იყო, მეტნაკლებად მშვიდობიანად ცხოვრობდა ხალხი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ამ რამოდენიმე დღეების წინ ვიღაცას პატრიოტული გრძნობები აუმძაფრდა, იქ დროშა აფრიალა, ეს როგორო, ის როგორო და მაინც მოაწყვეს ის სიტუაცია. ეხლა დროშას რო დაინახავ, მტრის იქნება თუ შენი იქნება, ეს ნებისმიერ ადამიანზე მოქმედებს და მოხდა ის სიტუაცია, რაც მოხდა. ამ სიტუაციას გამოვიკვლევთ ჩვენ ზუსტად რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა, რანაირად მოხდა, მაგრამ თუ 15 წლის მანძილზე, ოკუპაციის მანძილზე იქ ტრაგედიები არ ხდებოდა, რატო მოხდა ახლა? იმიტომ მოხდა, მე გეტყვით, რომ იმიტომ მოხდა, რომ პოლიტიკური სიტუაცია ასეთი. Politicuri situația arias aseti, rom sul ramodenime dgis cin iqo gadaqvetili ro gaxsneliqo samachablos gavlit gzis aghdgena urtiertobebis aghdgena da moxta es ubedureba romelma spets samsakhurma moaqo zustat shemizlia gitkhrat mara ara ak magas laparaki kartveli katsis patriotuli gznobebi gamoiqenes ubedurat da ik moxta tragedia da akhla იქ რო გზა გაიხსნათ, ასე მოხდეს, ისე მოხდეს, ოკუპანტებთან როგორ, დღეს 7 ნოემბერია, ეს საკრალური დღე, იქ რევოლუციის ამბავი, იქ 7 ნოემბრის ამბავი, იქ ატყდება, იქ შეიკრიბებიან, აქ შემოიკრიბებიან, ასე იქნება, ისე იქნება. და ეს მთელი ჯოგნახირი აფრიალებს ახლა ვიდეოს საკუთარ გვერდებზე და ერთი რაღაცა მინდა გითხრათ თქვენ რა. Ბიჭო, მომისმინეთ აგერ. აცხონოს უფალმა ის კაცი, ვინც გარდაცვლილია ამ უბედურებაში. მაგრამ თქვენ მოგმართავთ, თქვენ მოგმართავთ, თქვენ Facebook პატრიოტებს თუ შარვალჩახტილებს თუ ასე შემდეგ. თქვენი დედას შევეცი მე პირდაპირ გეუბნებით, ბიჭო. თქვენი დედას შევეცი. რა გინდათ რუსთაველზე მიტინგის ჩასატარებლად? Tu თქვენ ქართველის სისხლი გადარდებთ, თუ სისხლის აღება გადარდებთ, თუ რა, მოკიდეთ სახში მამაპაპისეული იარაღს ხელი და წადით ბიზია იმ საოკუპაციო ხაზზე და ისისხლეთ ერთი ოკუპანტი. დაჯდებით Facebook-ზე, გამოაქვეყნებთ პოსტებს და დაიწყებთ ბოდუას, რომ ის ოკუპანტია, ეს ოკუპანტია, ის რუსეთი რო ოკუპანტია, ეს არავის ახსნა ნორმალურს არ ჭირდება, მაგრამ თქვენ რო ბოზები ხართ, არც ამის ახსნა არავის არ ჭირდება. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, თქვენ ვინა ხართ და მტერი ვინა და მოყვარე ვინა. თქვენ ყველა ბოზიშვილები ხართ. ერთი ამ ანტისაოკუპაციო მოძრაობიდან რატო არავინ არ მოკლეს, რატო არავინ არ დაიჭირეს, რატო რაც სადა ერთი მაქარაშვილი, სადა შარვალ ჩახდილი გირჩი, სადა ეს ბოზიშვილი, ეს ღორის თესლები, სადა არის? თქვენ რატო არ კვდებით არც ერთი? რატო კვდება უბრალო ადამიანები? მაინტერესებს. ღმერთმა აცხონოს, განათლოს რა მოხდა ადგილზე, გავარკვევთ მაგას სულ ცოტა ხანში და გააგებიებთ.
რაზე მეშლება იცინერვები? ყველა ჩმორი და ლაჩარი. Da, ეხლა გამოვლიან, ეხლა დაიწყებენ. Ოთხ ზურია, ამწუ ხელიძე. ესენი, ესენი, ჰაი, ჰუი. Ეს ბოზიშვილები ეხლა დაიწყებენ მირების და ვაშკაცების ხსენებას და ახალი სისხლი მიეცათ იმისთვის, რომ ხელახლა ატყდეს მთელი ეს ამბავი. ბიჭო, რუსეთი რო დამპყრობელია სამდა ქვეყანა მიცის. Თქვენ ვინ ახართ? Თქვენ ხართ ბოზები, თქვენ ხართ მოღალატები, თქვენ ხართ ბოზიშვილები. Ვინც ახლა რუსთაველზე შეიკრიბება და ოკუპაციის პროტესტს დაიწყებს და ვინც იარაღს არ მოკიდებს ხელს და შურის მაძიებლად, სისხლის მაძიებლად არ წავა იქ, ყველა ხართ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ბოზების მოდგმა და ნუ გაბოდიალეთ, ანუ ეს ისტორიული აცდენა ნუ გახდენთ რა. Arsat ar minahi har, თქვენი ჯიჯილაგიანოთ, ვინმე გეომოთ, ვინმე სისხლი გეღვაროთ და დედა რუსეთი ესე გადატვირთვის პოლიტიკა და ამ დროს გამოხდება ის, რა ქვია, გიმოდან დაფინანსებული ხოშტარია ფულს იღებს, მე რომ მევიღებ. Სადაა მე დედა მოწყული შვილები, ვინც ახლა ფულს იღებ და როგორ იღებთ ახლა ოკუპანტების მიერ? აი ამაშია საქმე და ახლა დღეს უბრალოდ ეხლა მე მოვხდი ერთ ადგილას, სადაც ჩვენი ქვეყნის ისტორია და ბედი არის უკუღმა და აღმადაღმა ნასწავლი. ამიტომ მე მინდა დღეს გაჩვენოთ, ყველა ქართველი შეიძლება ვერ მოხდეს, მაგრამ ყველას ჰქონდეს ისტორიული სამართლიანობის განცდა, რომ სადღაც მოხდე, სადაც ქართველი ასვენია და დღეს ვიმყოფები საფრანგეთში, ლევილის მამულში, სადაც აქ როკითხო ხალხს, თურმე ყველა პატრიოტი განისვენებს და გმირები და ამათმა წინაპრებმა თურმე, ესე იგი სისხლი დაღვარეს და წამოწვნენ საფრანგეთში და ასე ქნეს და ისე ქნეს და ლექსები წერეს და ნოე ჟორდანიას. ეხლა რა მინდა იცი გითხრათ? აი ეხლა ცოტა ეს ისტორიული რაკურსი მინდა ჩაგიტაროთ რა. აი მინდა ვისაც გაინტერესებთ ვიყურეთ ბოლომდე, მოკლედ ვიმყოფებით. ლევილის, ეგრეთ წოდებული ლევილის მამული. აი ეს არის ეს ადგილი, ეს საკრალური ადგილი. ალჩე დუ. აი ეს ადგილი, სადაც არიან თურმე თავდადებული სამშობლოსთვის თავდადებული ადამიანები. აქ არცაა გარკვევით რა ხდება, როგორ ხდება. მოკლედ ვიცით, რომ ლევილის მამული. წავიდეთ აბა ერთი და ნახოთ ახლა ჩვენ, აქ ლევილის სასაფლაოზე არის დაკრძალული ეგრეთ წოდებული პირველი რესპუბლიკის გმირები და ეს სალომეს წინაპრები და ეს და მე არავის არ ვეხები, შევეხები მხოლოდ და მხოლოდ ორ ადამიანს. ორ ადამიანთან ამაკ მე აქ ინტერესი. დარჩენს გაჩვენებ, ჩემოკარგება როგორია ლევილის სასაფლაო. აი. აი ესა. არაფერი დიდი განსხვავება ჩვეულებრივი სასაფლაოებიდან. აქ არიან განსვენებული ქართველობა, ვინ? არავის არ ვეხები გარდა პასუხის მგებელი პირებისა. ეს არის ქართული სასაფლაო, იქ არის ზმათა სასაფლაოც კიდე. ქართულ თხანგული სასაფლაო, რო იცოდეთ ისე. ამ სამარხში განისვენებს დევნილ ქართველთა ძვლების გროვა, მოწალოდ განწირული, რომ უდროოდ დაიგლოვა. აი, გიორგი ჯავახიშვილი 1991, ეს. ახლა მე მინდა გაჩვენოთ თქვენ უფე ხაღე ეშხუწუთან. მოდიში მე ხანდახან სვანურენას ვიყენებ, ეს დაშიფრული. აი რო იცოდეთ რა. აი თქვენ ახლა ხედავთ ეგრეთ წოდებულ საქართველოს პირველი პრეზიდენტი არ ყოფილა, მთავრობის მეთაური ნოე ჟორდანია. აი მის საფლავს. აი ეს ყოფილა და მე მინდა ცოტა ისტორიული რაკურსი
დაიკავე მოხდე. მთელი ცხოვრება მქონდა ოცნებად, მთელი ცხოვრება მქონდა ოცნებად, რომ იყო დრო, რომ ეს მეგონა, ეს თავდადებული სამშობლოს გმირი, ასე, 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 ასე. Და სულ მქონდა ოცნებად, რომ ჩამოვიდოდი სამშობლოსთვის თავდადებულ ტრაგიკულ ქართველობას მივაგებდი პატივს და ესე შემდეგ და ბიჭო, რაც დრო გავიდა, რაც მეტი ვისწავლე, რაც მეტი ვნახე, ყველაფერს სხვანაირად შევხედე, რამაც ჩემ თავზე ისტორიამ გაიარა და აღმოჩნდა ის, რომ მეპირადად, მეპირადად აი ეს არსება. ეხა მე საფლავის შეურაცხყოფას არ მოვახდე, მაგრამ არც ჭიქას წავაქცევ და არც სანთელს დავანთებ და არც კვერცხს გადავაგორებ, რასაც პატივის მიგება ქვია, და არც შეურაცხყოფას, იმიტომ რომ ქართველი კაცისთვის ყოველთვის, ყოველთვის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა იყო საკუთარი თავის, რომ საფლავი არავისი არ უნდა შეურაცხო. ამირან დარეჯანის ძეში არის ჯერ კიდევ, ნუ ამირან ძმათა მზესა, ნურაგიდან ურავისი გამოდი და გამოიხურე სახკარი და კარნი მისნი, თორემ ხალხი დაგძრახავენს, მკვდარი გაუძარცავს ღვისიო, მიუხედავად იმისა, რომ ის იმ დატოვებულ ანდერძს ასრულებს. ეხლა მე მოვედი, როგორც იქნა აი ამ საფლავზე 1918, რა ვიცი, 53. აი მე მინდა უთხრა აი ამ ნაგავს, აი და მის ნაგავს შთამომავლობას, როდესაც ეს გამორბოდა, როდესაც ამან დატოვა სამშობლო, ჩემი დიდი ბაბუა ერმა ნემსაძე იქ დარჩა აჭარის გათავისუფლებისთვის, მაზნიაშვილთან ერთად იბრძოდა და არ დაუტოვებია სამშობლო. ბათუმიც გაათავისუფლა, აჭარაც გაათავისუფლა და კაცურად დარჩა ბოლომდე. აი ამან, აი ამ ნაგავმა, მისმა ნაგავმა, ეგრეთ წოდებულმა თანამოაზრეებმა და მოღალატეებმა ყველაზე რთულ დროს მიატოვეს ჩემი სამშობლო, დაყრეს ფეხი, 47 ყუთ ოქროს ზოდებს მოკიდეს ხელი, საგანძურს მოკიდეს ხელი და გამოიქცნენ იმისთვის, რომ აქ საფრანგეთში კარგად ეცხოვრათ, კაი შატოებიც ქონოდათ, კაი დროსტარებაც ქონოდათ. რატო ვამბობ ამას? რატო არაა განხილული და დაგმობილი ეს ნაძირალა მათხოვარი, რომელიც პირველი დაუძინებელი მტერი იყო ილია ჭავჭავაძის? ილია ჭავჭავაძის პირველი დაუძინებელი მტერი იყო და როდესაც მიდგებოდა საქმე საქმეზე, ეს მათხოვარი, ეს ჩათალახი, რას ამბობდა, იცით? საქართველო დამოუკიდებლობას ვერ მიიღებს, თუნდაც ლანგარზე დადებული მიართვანო. ხალხის მტრები და მოღალატეებიო, ილია ჭავჭავაძეზე ამბობდა. ილია ჭავჭავაძეზე ამბობდა, ეს ქვეწარმავალი, ეს ქვეწარმავალი. ესო, როდესაც მოკლეს ილია, რა თქვა, იცი? ხესრო ჭრიდნენო, ჭრიანო ნაფოტიც ვარდებაო. ეს კოსმოპოლიტი, ეს მათხოვარი, ეს ნაძირალა, ეს და რა მინდა, იცი ქართველებო, არჩევნების მე მისმერი არ მწავს. როდესაც ილია ჭავჭავაძის და ნიკო ნიკოლაძის პარტიას აი ეს გველების შთამომავლობა მოუგებდა არჩევნებში, მისმერი არ მწავს და აი ეს ნაბოზვარმა და ნაჩათლახარმა შთამომავლობამ დღეს რო პრეზიდენტად წამოპლაკული, აქ მოვიდა დროატარა, იგემა, იგულავა და საქართველოში ჩემოკარგება ჩამოვიდა პრეზიდენტად და მე არ მაფასებთ კიდე თქვენ არ ახართ თქვენ ფასი. როდის უნდა დაიწეროს საქართველოს რეალური ისტორია და როდის უნდა დაიწეროს რეალურად, რო ვთქვათ, ჩვენი ერის ღირსების კოდექსი? აი აქ ვარ, ვიმყოფები უბრალოდ და ზიზღის, სიძულვილის, ფურთხის მეტი არაფერი არ ამაქ, არაფერი ამ ქვეწარმავალ საქართველოს დამოუკიდებლობასთან არაკავშირებს. არაკავშირებს. ისტორიამ უბრალოდ მიცა საშუალება, რომ ხელი მოეწერა ამისთვის. მთელი ოქრო, მთელი ქონება წამოიღეს, დრო ატარეს, იგულავეს და მერე ვითომ აქედან ჩვენ გვასწავლიდნენ ქართველობას და ჩვენ გვასწავლიდნენ ზნეობას. ყველაზე დიდი პრობლემა ისაა, როდესაც ერი
თავის საკუთარ ისტორიას ივიწყებს, იმას მომავალი არ გააჩნია. მე მაინტერესებდა თუ აქ იმყოფებოდა მისი გამოთქმული ლექსი, წარწერა. დაგვირდით ნახე რა აწერია. საქართველომ 1918 წელს 26 მაისს მისი მეთაურობით აღადგინა თავის სუვერენულობა რუსეთის 117 წლის ბატონობის შემდეგ. აი ეს ღორიშვილი, როიცოდეთ, ამ ხანაგი ლენინის უახლოესი მეგობარი იყო. ამ ხანაგი ათათურქის უახლოესი მეგობარი იყო. Da, საქართველომ ტაოკლარჯეთი rato დაკარგა, იცით? Იმიტომ რომ ამ ქვეწარმავალმა ხარი გადახვია და ხელი გადახვია ლენინის ქვეწარმავალ მოკავშირეს ათათურქს. Da, საქართველო ხასავით გაწირეს. ბოზერმა იგულავეს და გააგრძელეს ცხოვრება. დღეს კიდე წარმოჩენილი გვაქვს ისე, რომ თურმე აქ განსვენებული, აქ ბევრი ღირსეული განისვენებს. ღირსეულებს განისვენებენ. მაგრამ უღირსი ბევრი განისვენებს, მათ შორის პირველი ნოე ჟორდანი. მათ შორის პირველი ეს ქვეწარმავალი. მისი მოდგმა, წეული არის ეს კაცი და წეული არის მისი შთამომავლობა სამშობლოს ღალატის გამო. ეხლა წავიდეთ კაკუცას საფლავი ვნახოთ და გადავიღოთ. მუხმებით აქ სულ ქართული საფლავებია. არა ძმაოს, სიმართლეს მიიტყვი, ოღონ და ეგ სიმართლე. რას? ეგ სიმართლე არ თქვა ძმაო და რო გითხო, ამათ ყველა გმირები არიან. როგორ არიან გმირები? სამშობლო მიატოვეს ომის დროს, სისხლის დროს, უბედურობის დროს. ერთი მე მაინტერესებს, მუხმე, ეს ხუთი. კერცი. ერთი მე მაინტერესებს. აქ ეს საფლავი ამ დღეში რატო იმყოფება? რატო იმყოფება ეს საფლავი, როდესაც კაც რო გითხო, პრეზიდენტი საფრანგეთის მოქალაქეა. რო გითხო იმას, რა ქვია, ივანიშვილი საფრანგეთის მოქალაქეობა აქვს, საფრანგეთი ჩვენი ძმა. ეს არის საფლავი. მოდი მოხმე. აი წესიერად არის კითხება. კაცაძე. ხო, რატოა ეს საფლავი მიუხედავი? რატოა უპატრონოთ ეს მიგდებული ყველაფერი? ამაში თამომავალი არ დარჩა. სადაა საელჩო? სადაა? სადაა ჩვენი კულტურის სამინისტრო? ორი კინკილა საფლავისთვის ვერ მოუვლიათ. დავიდით. ხო. აი, ათარის კაკუცას საფლავი. ხო? აა. დაიკავე. ეს ახაკუცა ჩოლოყაშვილის საფლავი, რომლის ნეშტიც გადაშენებული. ხედავთ ხო? ეს ძველი წარწერი აქეთი. ეს რო კითხო ხაკუცა ჩოლოყაშვილისთვის თავდადებული ხალხი. ხაკუცა ჩოლოყაშვილს 21-ს არ დაუტოვებია საქართველოს. ხაკუცა ჩოლოყაშვილმა აჯანყება მოაწყო საქართველოს. ხაკუცა ჩოლოყაშვილი იყო მეომარი, მებრძოლი სამშობლოსთვის თავდადებული. მაგრამ რა მოხდა? აი ეს ქვეწარმავლები გარიგდნენ. პოლიტიკა აქედან აწარმოეს, საქართველოში აჯანყება, 24 წლის აჯანყება მოაწყვეს, იმიტომ რომ რუსეთს ჰქონდა პოლონეთთან ომი. ეგენი პოლონეთის დაზვერვა შეეკრენ. რუსეთმა პოლონეთთან ომი იმ პერიოდში წააგო და საქართველოში აჯანყება მოაწყობიეს განწირული უბედურებისთვის, რომ რუსული ჯარები საქართველოში გადმოსროლილიყო, სისხლისღვრა ყოფილიყო, უბედურება ყოფილიყო და საქართველო დასამარებულიყო უბედურებიდან და პოლონეთს მიეღო. აი ამას ქვია, როდესაც უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებს ემსახურებ და ხაკუცა ვაშკაცი კაცი და სამშობლოსთვის თავდადებული კაცი მარადა ყველგან საქართველო მე ვარ შენთანაო ისინი ნათქვამიც არის ასე იქნა გამოყენებული. ამიტომ ყოველთვის უნდა დაფიქრდე ადამიანს. რას ემსახურები, როგორ ემსახურები, რანაირად ემსახურები ეს ძაღლის გაგდებულები? აქ გემრიელად იჯდნენ სამდენ და ჭამდნენ.
გადაიღე მოხდე. ხო. ესა. მე ვითომ კაკუცას საფლავზე დარდობდნენ რა. და რატო გეუნები, იცი ძმა? შეხედე. ერთი წუთი ერთ რაღაცას დიდათ არ შეგაწყენ თავს. მე ცალკე ამაზე ჩვენ ერთი დოკუმენტური ფილმი დაწყებული გვაქვს და ვასრულებთ. წარმატებით და მეორეს გადავიღებთ მე ამაცე. ესე იგი გენერალი მაზნიაშვილი რომლის მიმართაც ასე ისე ამბებია, რომელსაც შეატოვეს ყველაფერი, რომელიც იძულებული გახდა დაეცო, იძულება არ ჭირდებოდა მაზნიაშვილს, მაგრამ იძულებული გახდა იმ რთულ რეალობაში ეხემძღვანელა მენშევიკური და ბოლშევიკური ჯარებისთვის, იმისთვის რომ აჭარა ყოფილიყო თავისუფალი. და მას შეუთვალეს. აი ესენი ხო გაიცნენ? ესენი ხო ყველა გაიცნენ და მაშინ შეუთვალა ორჯონიკიძემ, რომ მენშევიკების გენერალო იბრძოლეოდა. მე არც მენშევიკების გენერალი ვარ და არც ბოლშევიკების, მე საქართველოს გენერალი ვარო და გადაარჩინა აჭარა იმან, ახლა დეტალებზე ცალკე არის ლა. მე როცა შემოესიენ ნახეთ პრობლემა. ხმარის როდესაც დადგა დრო, რომ დაუწყეს ეს ტროცკისტების უბედურების სიმართლე უნდა ითქვას. ბოლშევიკური არმია ჩააბარეს თავის დროზე გენერალ მაზნიაშვილს. მის მერე, იმ ბრძოლების მერე და მერე ახთა ატყდა 1923 წელს ირანში გაიქცა, ირანიდან ჩამოვიდა აქ და ნახა ესე. ეს მთელი საქვეწარმავლეთი, რომლებმაც მთელი ოქრო ფული ქონება გამოზიდეს საქართველოს და აქ ჩამოეტრიე. და რა არიცით? ვერ გაძლო კაცმა. ვერ გაძლო ემიგრაციაში და პირდაპირ უთხრა და ამათ რა უთხრა, იცი? დედა აგინა და უთხრა პირდაპირ, რომ ამისთვის წამოეთხრიეთ ემიგრაციაში, რომ მთელი ქართული ქონება გესვათ, გეჭამათ და გიგულავათ და შვილები ქართულად არ გაგეზარდათ და საქართველოს გათავისუფლებისთვის არ გებრძოლათო და დაბრუნდა საქართველოს, სადაც ვეჭველი სიკვდილი ელოდებოდა და დახვრიტეს. ესენი დარჩნენ აქ. დაიწყეს ლექსების წერა. ეს და ექვთიმე თაყაიშვილს, რომელიც მცველად იყო დამდგარი ქართული საგანძურის, 47 ყუთი ოქროდან ტაპიკი არ შეაწიეს იმისთვის, რომ ქართული საგანძური დაეცვათ. რაც ეხება ამ ქართული საგანძურის დაცვას, ენა რო გაქვთ წაგდებული. ბიჭო, ქართული საგანძურის დაცვა ის ერთ ადამიანს რა უნდა შეძლებოდა, როცა მეორე მსოფლიო ომი მიდიოდა, არავინ არაფერს არ ინდობდა და საფრანგეთიც ოკუპირებული იყო და ოკუპაციის შემდეგ და თქვენ რა გონიათ, ბიჭო, რომ რაიმე კულტურულ ღირებულებას, რომელიმე ქვეყანა ჩაიგდებს და უკან მარტივად დაგიბრუნებ, თქვენ გონიათ? თქვენ გონიათ, რომ ასე მარტივად ხდება? აგერ ჯოკონდა ლურში გამოკეტილია სხვა უამრავი მთელი მსოფლიოს მასშტაბით შექმნილი ხელოვნება პარიზის და ლონდონის მუზეუმებშია დაცული. ვინმე უკან ამას აბრუნებს? აქ რაც იმყოფებოდა, აქ იმყოფებოდა მთელი ქართული კულტურა, მთელი ქართული საგანძური და ერთი ექვთიმე თაყაიშვილი ადგა თავს, რომელსაც არც იარაღი ჰქონდა, არც ჯარი ჰქონდა, არაფერი არ ჰქონდა. თქვენ გონიათ, რომ მისი ნებით დაგიბრუნებდათ ვინმე? ეს იყო შარლ დე გოლის ჩემთვის პოლიტიკის ეტალონის პიროვნების და იოსებ სტალინის შეთანხმება, რომ იმისთვის, რომ საფრანგეთისთვის სტალინს და საბჭოთა კავშირს მხარდაჭერა გამოეცხადებია, ყველაფერი უნაკლოდ, ერთი წერტილ მძიმე რო არ დარჩენილიყო, რომ საქართველოში დაბრუნებული. და ეს იყო შარლ დე გოლის, იოსებ სტალინის და განძის მცველის, უბრალოდ ტექნიკური ამბავი იყო, იმიტომ რომ ექვთიმე თაყაიშვილი არ იყო მოღალატე, აი ამათგან განსხვავებით, აი ამ ჟორდანიებიდან და ამათგან განსხვავებით, და დაბრუნდა საქართველოში ზუსტად იოსებ სტალინის დახმარებით.
Da, esa ჩვენი istorie, esa realitate. Amatma kide. Khoe tsarmavlebi, tviton kho iqnen. Khoe zizghebodat Ilia, khoe zizghebodat sakartvelos damoukidebloba, khoe zizghebodat qolaperi. Aim qolaperma gaiara. Da misma shtamomavlobam gaagrdzela salomeebit. Samgleebit da saubedrobit sakartvelos galati, romelits dghemde gdzeldeba. Eha, sul m-konda ucnebat, rom ochtebodi, saprangeci, menaha, dar mes konda esetigam, sa roeseni, uclen gnire. Ak, ari, categoria romlebi smartlai, romlebi sa smartlager, magra. Ai am, cu armavali Jordanias, da, ai am schwamodgus, alce, cu ce? Ai am, cu armavali, da, mati modgus, cer? Im მიუხედავად იმისა, რომ ვინმეს მოწონს, არ მოწონს პირველი რესპუბლიკის დროშა, ხო? პირველი რესპუბლიკის დროშა და პირველი ეროვნული დროშა, მე მინდა გითხრათ ხალხო, არც ეს ყოფილა საქართველოს დამოუკიდებლობის ნამდვილი დროშა, მაგრამ ისტორიამ ასე მოისურვა, რომ ამ დროშის დახმარებით, აი ამ დროშის ქვეშ საქართველომ ორჯერ მოიპოვა დამოუკიდებლობა, 21 წელი იყო თუ 91 წელი იყო, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ იყო ქართული ეროვნული დროშა. ეს იყო გერმანიის იმპერიოდის, იმპერიის იდენტიფიცირებული დროშა ქართულ რეალობაში, წითელი, შავი, თეთრი. ვისაც ჩემი სიტყვის არ გჯერა, შეგიძლია დაგუგლოთ და ნახოთ გერმანიის დროშა 1914-1918 წლებში, როდესაც პირველი მსოფლიო ომი მიდიოდა. Და მაგის მიმბაძველობით იქნა შექმნილი ეგრეთ წოდებული ქართული დამოუკიდებლობის დროშა, რომელიც აი ამ ნაგავს, ეს არის ნაგავი. ნაგავი არის თვითონ, ნაგავი იყო მისი ცხოვრება, ნაგავი არის მისი შთამომავლობა. პატივისცემა კი არ უნდა, ამას უნდა მონანიება. Და მოდგმით მოღალატეებს მინდა გითხრათ, ეს 1000 უბედურება ხდება. საფრანგეთი ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცაში გვერდში გვიდგას. მე ვეცდები, რომ ეს ყველაფერი ჩვენებურად მოახერხოთ. ხსკიეჭა. აი. არის. ჩვენ საფრანგეთმა და ფრანგმა ერმა ბევრი სიკეთე გაგვიკეთა და ამას დანახვა ჭირდება დაწყებული დიდგორის ომიდან. 21 წელში ეს ნაძირლები რო გამოდიოდნენ, ფრანგული ფლოტი უკეთებდა მხარდაჭერას, რომ ბოლშევიკებს არ გაეძარცვა. Და ამას თავისებური მადლობა ჭირდება ყველაფერს, მაგრამ აქ ვინც განისვენებს, თქვენ ყველა გმირინ უგონიათ რა, განსაკუთრებით ჯორდანია. ეს იყო ძაღლიშვილი, ძაღლის გაგდებული, ეს იყო მათხოვარი, ნაძირალა, მოღალატე ადამიანს, რომელსაც შეიძლება ილია ჭავჭავაძე ძულდეს იმას, როგორ შეიძლება სამშობლო უყვარდეს. და 1921 წლის ამბები არის გამოსაძიებელი თავიდან ბოლომდე, თუ ჩვენ გვინდა სახელმწიფოდ შევდგეთ და აქ მოვლია მთელი ბოზები, ბოზთა მოდგმა. და დაიწყებენ ესეთ რაღაცა. გმირები, გმირის შთამომავლები, გმირი წინაპრები, გმირი ეს გმირები კი არა, ვინ სამშობლო ყველაზე რთულ დროს დატოვა და გამოიქცა, 99.9% ყველა მოღალატე იყო, მე ასე მიმაჩნია. და დღეს აი ამათი დამპალი მოდგმა საქართველოს სათავეში, ხვალზე საქართველოს რო გაუჭირდეს, წამოეთრევიან საქართველოს ქონებას, წამოიღებენ და რაც ხახანი კიდე ერთ ორ კვადრატს ეგერ გადაზომავენ და იქანი ექნება საფლავის სალომეებს და იმგეს და გააგრძელებენ ცხოვრებას. აი ეგა ამაზე მუხმე მერი ცალკე, ჩვენ სვანეთის აჯანყება რო ხდებოდა, სვანეთის აჯანყების გმირები ცალკეა კიდე მოსაძებნი, ჩემი დიდი ბაბუის და ბაბუაშენის და ამათი ხალხის უყველასი. და ეგ ცალკეა, ეგ ჩვენი ისტორია, ჩვენ თუ არ ვისწავლეთ და თუ არ იმასკეთ, ესენი ამ დროს გაქცეულები იყვნენ და ქაქუცაზე ჰქონდა შეტენილი ეგ ყველაფერი რა. მოდიშით ეხლა რეალურად
მოკაცრავად. Realurat am ყველაფერს documentalurat, გადავიღებთ ყველა ფაქტებით, ყველა წერტილმძიმით, ძალიან ბევრი საქმე გვაქვს. Ძალიან ბევრი საქმე გვაქვს და ჩვენ მოახერხებთ ამ ყველაფერს და ქვეყნის გადაგვარება მაშინ იწყება, როდესაც საკუთარ ისტორიას ივიწყებს ერი. Ar mai interesează ca comentarii să arăvi să s-ar pitulop, dar ar mai interesează să vedeți bijuturi. Tu ești gai, are ce mi gza, ce mi ojahi zgza, dar mere mi la paraget, bevruma. Rogorda rana era tarato. Meturam mi-s la parago, cola perze, ma cum tu ce bule. Te mai mindau tu va. Min s-a tas hras o zder ces, sam șob do miatova, atas hras o zder tic lis, martș. Otkhonza tram, tram teli, tramia teti, procenti, cu elai, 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 cu საკუთარი cu elai, cu elai, cu elai, cu elai, cu elai, ან შეგნებული cu elai, cu elai, cu elai, cu elai, cu elai, რამენაირად მოვა თავს და ამასაც ექნება ღირსეული პასუხი გაცემული, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ისტორია რეალურა. Ამ სასაფლაოზე კიდე აი ხედავთ რაცა. General de Gaulle-ის წარწერა არის. Მაშინ ფრანგული დროშებია ორივე. ფრანგული დროშა არ არსებობდა, მაგრამ არც ის დროშა ყოფილა ნიშნად, რომელი დროშაც საქართველოს დამოუკიდებლობისთვის ფრიალებდა. Ხო, მესვის ძალიან საშინელი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ქალბატონო ანასტასია საერთოდ ფეხებზე მკიდია თქვენი აზრი. თქვენი აზრი, თქვენაირი ადამიანების აზრი, ლანძღვა გინების დიდო სტატი ვარ თუ ესა ვარ თუ ისა ვარ. Მე მიყვარს ჩემი ქვეყანა, მე მაინტერესებს ობიექტურობა, თქვენ არ გაინტერესებთ ობიექტურობა, თქვენ წულაიებს და ამგენს და ნაცებს და ქოცებს და ამგენს და ამგენს ბალეშიკობ და გააგრძელებთ ეს თქვენი ფსევდოპატრიოტული დემაგოგია, ასე რომ სულ ფეხებზე მკიდია ვინ რას ფიქრობ ჩემზე. Მე მინდა ჩემი თქვა მოვა ამ დროებაში თუ არა მომავალთაობაში ყველაფერს პასუხი გაეცემა. Და 99.9% ყველა მოღალატე იყო ვინც ამშობლო დატოვა 1921 წელს. ესაა სიმართლე. Და თქვენ კიდე ქალბატონო მე რომ მასწავლით აქ ჭკუას თქვენ თვითონ მოსკოვში ხართ წამომჯდარი. Da, mi-am stabilit raunda va câte odată, raunda va câte ora. Îmi tu ara. Moscovici, zâmbeuri care cartuelii, dar rusici zâmbeuri care cartuelii. Amara, Schengen, meci cu ar mi-am stabilit bara. Gogiat ulai am Schengen dos, dar n-aș ce, dar ce n-am mai interesat. Argati cald.